დონალდ ბისეტი. თოლია ოლივია და კუ როზალინდა. თარგმნა რევაზ ინანიშვილმა. იყო ორი მეგობარი, თოლია და კუ. თოლიას ოლივია ერქვა, კუს როზალინდა. ორივენი ერთ პატარა კუნძულზე ცხოვრობდნენ. ირგვლივ კი სულ ზღვა იყო. სულ ზღვა. ოლივია დილიდან საღამომდე თევზებს იჭერდა. როზალინდა კი შინ იჯდა. შეეფარებოდა ხის ჩრდილს, ხოხნიდა კომბოსტოს და მღეროდა. როზალინდას ძალიან კარგი ხმა ჰქონდა. ერთხელ კუნძულზე მშიერმა ყანჩამ ჩარლიმ გადმოიფრინა. დაინახა როზალინდა მარტოდ-მარტო რომ იყო და გაიფიქრა: აი ბედი ამას ქვია. ამ კუსგან მშვენიერი სადილი გამოვა. ყანჩა ძირს დაეშვა. კუს ნისკარტი დაავლო და წავიდა და წაიღო. შინ რომ მიფრინდა, პატარა გალიის კარი გამოაღო, როზალინდა შიგ შესვა და უთხრა: შედი, კომბოსტო თავზე საყრელი გექნება. ჭამე და გასუქდი. შემდეგ კარი მიხურა და გარედან გადარაზა. ოლივია რომ შინ დაბრუნდა, აქეთ ეცა, იქით ეცა, მაგრამ როზალინდა ვეღარ იპოვა. ამასობაში დაღამდა კიდეც. მაგრამ ოლივია სიბნელეში როზალინდას ეძებდა. იფრინა, იფრინა და ბოლოს ერთ ჩაშავებულ ტყეს მიადგა. მიფრინავს იმ ტყეზე და სიმღერა ესმის. უკვირს, ნუთუ ეს როზალინდაა და ის მღერისო. ოლივია ხმას მიხვა. ტყეში ჩაეშვა და მთვარის შუქზე საბრალო როზალინდა დაინახა. იჯდა როზალინდა და სევდიანად მღეროდა. ჩარლის კი იქვე გალიასთან ეძინა. ჩუმად, ხმა არა მოიღო, ანიშნა ოლივიამ როზალინდას. გალიასთან მივიდა. თავისი მაგარი ნისკარტით მანები გადაკვნიტა და როზალინდა გამოიყვანა. მაგრამ შინამდე ხომ დიდი გზა იყო, როზალინდამ კი ფრენა არ იცოდა. ადგნენ, ტივი გააკეთეს და ზღვაში იმით შეცურეს. მიცურავდნენ იმ სიბნელეში, ღელვაში. ოლივიას ანძისთვის ბაწარი გამოება და ტივი ქარის საწინააღმდეგო მიმართულებით მიჰყავდა. როზალინდა კი თან ორთა ყვირს უსვამდა, თანაც მხიარულ სიმღერებს მღეროდა. ოლივიასაც ამხნევებდა და თავის თავსაც. როცა ბოლოს და ბოლოს შინ დაბრუნდნენ, ოლივიამ როზალინდა კუდით ხეზე მიაბა და უთხრა: ახლა ნუღ არაფრის გეშინია. ჰოდა აი თუ ოდესმე ამ ზღვაში ჩაკარგული კუნძულის მახლობლად მოგიხდეთ გავლა და მთვარიან ღამეში სიმღერა შემოგესმათ, იცოდეთ, რომ ეს როზალინდაა. როზალინდა მღერის ასე მშვენივრად.